სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის ხარების წყირვალე დღესასწაული. დღეს არის დღე, როცა ფაქტიურად დაიწყო ახალი აღთქმა, როცა ყოვლადწმინდა ქალწულს ღვთისმშობელს გამოეცხადა გაბრიელ მთავარანგელოზი და ახარა მაცხოვრის შობის სიხარული. და ძალიან სამართლიანად ითვლება არა შობა ახალი აღთქმის დასაწყისად, არამედ ხარების დღესასწაული. ვინაიდან ხარების შემდეგ უკვე გარდაუვალია შობა და შობის შემდეგ ის მოვლენები, რაც მაცხოვრის მიწაზე მოვლენებასთან არის დაკავშირებული. ებრაელებში რაც განდევნა ღმერთმა სამოთხიდან ადამი და ევა, ებრაელთა ერში იყო მოლოდინი იმ აღთქმისა, რომელიც დააღუთქვა ღმერთმა ადამიანს, რომ მოულენდა მხსნელს. და ეს მესიის იდეა და მოლოდინი მესიისა ებრაელებში იყო ძალიან გამჯდარი. არა მარტო იყო ებრაელებში გამჯდარი, არამედ უდიდესმა ნაწილმა იუდეველების, რომელმაც ქრისტე არ ცნეს მესიად, დღესაც ელოდებიან მას, ხომ? და იმ დროს განსაკუთრებულად იყო ეს მოლოდინი. იმდენად ძლიერია მოლოდინი ხალხში მესიისა და მესიანური იდეა იმდენად რელიგიურად იყო, ესე იგი მოშორნე ადამიანების გულებში აღბეჭდილი, რომ ქალი, რომელიც ბერწი იყო, ის ითვლებოდა ყველაზე მეტ ცოდვილად. გახსოვთ ალბათ დღეს მოხსენიებული ზაქარია და ელისაბედი, იოანეს მშობლები, რომელიც ბერწი იყო და ვერ შობდა, როგორი განრიყული იყო ხალხისგან, ასევე ზაქარიაც როგორ ცუდად ექცეოდა ხალხი მათ და მიაჩნდათ, რომ ის უკიდურესად ცოდვილი იყო, იმიტომ რომ შენ შთამომავალში ვერ განხორციელდებოდა მესია. ამიტომ უშვილობა ითვლებოდა სამღვთო რისხვად. ანუ აი ღმერთმა, ესეთ დამოკიდებულება იყო მაშინ, რომ ღმერთმა რაღაც ეს წყვილი გაწირა, ამოაგდო თავის ცხოვრების წიგნიდან და მიღმა დააყენა სამღვთო ესეთი სამყაროს. და წარმოიდგინეთ, რამხელა დიდი ტკივილი იყო ქალისთვის და კაცისთვისაც, ოჯახისთვის, რომელსაც შვილი არ ყავდათ. აქედან გამომდინარე, ყველა ქალი ელოდებოდა მესიას. ყოველ შემთხვევაში, თუ პირდაპირ მესიას თვითონ არ გააჩენდა, მაშინ მესიის ნათესავე მაინც იქნებოდა. მის რაღაც თავმოყრობის შემდეგ შეიძლება მის მუხში გაჩენილიყო მესია. და ამიტომ შვილიანობა და მრავალშვილიანობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ღვთისგან კურთხეული ესეთი ოჯახი. და აი ქალწული მარიამი იღებს რა მისალმებას გაბრიელ მთავარანგელოზისგან და ეს არის პირველი სიტყვები გაბრიელ მთავარანგელოზის, გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ. ესე დაიწყო მან მიმართვა უცებ პატარა 16 წლის ქალწულზე მარიამს. აი მთავარანგელოზი წარმოიდგინეთ, მისი ბრწყინვალება, პატარა ძალიან უცხინარი ქალწული დგას და როგორც აპოკრიფებშია წყაროსთან არის ის და ახარებს მთავარანგელოზი ამ სიტყვებს. ბათაშორის ეგზეგეტიკოსები ამბობენ, რომ აი იმის შემდეგ, რაც მოხდა დაცემა სამოთხეში ევასი, კაცობრიობისთვის ღმერთს ესე არ მიუმართავს. და წარმოიდგინეთ, მთელი ძველი აღთქმა მათი
რამდენი წინასწარმეტყველი, რამდენი წიგნებია, ხო, ძველ აღთქმაში 70 გამოვაკლოთ 27 რამდენი იქნება უცებ. ბევრი წიგნები ძველი აღთქმის და არსად ღმერთს არ მიუმართავს გიხაროდენ. და აი პირველი სიტყვები გიხაროდენ თან მიმადლებულო. ანუ ღმერთ შემოსულო, ღმერთისგან გამორჩეულო. მარიამ, უფალი შენთანა. და შემდეგ მოგვიანებით აღწერს კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს დაყოლ მუცლისე შენს რამე თუ მაცხოვარი გვიშევსულთა ჩვენ. აი ეს სიტყვები, რომლითაც მიმართა დავარანგელოზმა და განკვირვებული ღვთისმშობელი პასუხობს როგორ მოხდება ეს მე კაცი არ ვიცი, იმიტომ რომ ქალწული ვარ და საერთოდ ქალწულების აღქმა მაქვს დადებული და საერთოდ ტექნიკურად ვერ განხორციელდება უბრალოდ. ხო და ეს მართლაც აი რაღაცნაირი ღვთისმშობლის გამოძიება ადამიანი რომელიც არის მაძიებელი ღმერთის. ეს არ არის უბრალოდ ადამიანი რომელიც რაღაც ბრმად იწყებს ცხოვრებას და თუნდაც ანგელოსთან ურთიერთობის აგრძელებს ბრმად. არა, მას აინტერესებს წარმოუდგენელია ეს. ძალი მაღლისა მოვიდეს შენზე და გფარვიდეს შენ და ღვთისაგან ყველაფერი შესაძლებელი არის. და უკვე ღვთისმშობელი პასუხობს ძალიან მნიშვნელოვან სიტყვებს. აჰა, მხევალი ღმრთისა იყოს ნებისმიერ შენისა. ნახეთ, სიტყვები აჰა, მხევალი ღმრთისა იყავ ნებისმიერ შენისა. როგორც წმინდა მამები და სახარების განმარტებლები ყველა ერთხმად აღნიშნავენ ხევლის ესეთი დათმობა საკუთარი თავისა არის სწორედ ამ ახალი აღთქმის დასაწყისი როგორც ვთქვით და მეორე მხრივ სწორედ მაშინ ხდება ჩასახვა, უბიწო ჩასახვა მაცხოვრის იმ მომენტში როცა ის დათანხმდა. არა იმ მომენტში როცა ანგელოზმა ახარა, არამედ იმ მომენტში როცა შენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ისეთი დიდი საქმეც კი, როგორიც არის მაცხოვრის შობა, კაცობრიობის ხსნა, გადარჩენა და სიკვდილზე გამარჯვება. აი ყველაზე დიდი მოვლენა სამყაროს ისტორიაში შექმნიდან დღემდე და მომავალ საუკუნეებშიც ყველაზე დიდი მოვლენა არ ხდება ადამიანის ჩარევის გარეშე, ადამიანის მოქმედების და ნების გარეშე. ეს ერთგვარი თანამშრომლობაა ღმერთისა და ადამიანისა. ნახეთ, ჩვენ თუ გადავხედავთ განსაკუთრებით ისლამს ან სხვა რელიგიების ისტორიას, იქ არის ღმერთის ნება, შენ უნდა აღასრულო. გეტყვის და გააკეთებ. არ გააკეთებ და დაიჯები. ესეა ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობის ფორმა. რატომ? იმიტომ რომ ღმერთი აბსოლუტია, მან იგი ჭეშმარიტია, ის სამართლიანია, სიყვარულია და 1000 რაღაც ყველაფერი რაც მან უკეთ იცის. მაგრამ არა ქრისტიანობა. აქ უკვე სხვანაირია, აი პატარა ხალხს 16 წლის გოგოს ეკითხება მზად ხარ თუ არა იმისთვის რომ შენგან მოხდეს ეს ყველაფერი. და მისი თანხმობის გარეშე არ მოხდებოდა, წარმოიდგინე, მისი თანხმობის გარეშე, უბრალოდ გავიაზროთ მაინც რა, მისი თანხმობის გარეშე ყოვლადწმინდა სამება დაიხევდა უკან. და არ მოხდებოდა ეს ყველაფერი. პატარა 16 წლის ქალის, ბავშვის თანხმობის გარეშე ამხელა რამე არ მოხდებოდა. ქრისტიანობა არ მოხდებოდა. რაც ჩვენ გვაქვს ახლა 20 საუკუნოვანი ისტორია. რასაკვირველია, სხვაგან მოხდებოდა, ვიც იქნებოდა, თქვათ მზად, მაგრამ ხო აქ არ მოხდებოდა. ანუ ეს არის პირდაპირ მითითება იმისა, რომ
თვითეულმა ჩვენთაგანმა სწორედ ესე უნდა მიუდგეთ ღმერთთან ურთიერთობას. ჩვენ სულ ყოველთვის ვიწყებთ რომ გამიკეთე, ეს გამიკეთე, მაგრამ შენ ხო უნდა ითანამშრომლო. აი სად ახარ შენ, სად არის ღმერთი? სად ვიკვეთებით ერთმანეთთან? ანუ უშენოდ არაფერს არ გააკეთებს ღმერთი. არაფერს. იმიტომ რომ ესე დააყენა საქმე, რომ შენ დიდი არსება ხარ. შენს გამო თვითონ დაიხებს უკან. აი წარმოიდგინე. შენი სიჯიუტის გამო დაიხებს უკან, კი ბატონო. როგორც კლაივ ლუისი ამბობს, ხო? აი მამაუჩვენოს ჩვენ მეუბნებით, იყავნება შენი. იცოდე თუ მის ნებას არ მიყვები და არ მოკიდებ ხელს და არ გააკეთებ, მაშინ ის გეტყვის რომ კაი იყავ, მაშინ ნება შენი. შენი ნება იყოს და შენ აკეთე, კი ბატონო. ხო და აი ამ ერთიანი სურათს რომ გადავხედოთ, ეს თანამშრომლობა არის სინერგია ქვია შემდეგ გვიან საუკუნეებში დაერქვა ახლა სინერგია რაღაც ღმერთისა და გახდა ეს სინერგია რაღაცა აი ესეთი კიდევ ისეთი ფორმულაა რომ კიდევ ამას უნდა ემსახურო ცალკე კერპივით არის სინერგია არაფერი სინერგია არ უნდა ამას და რაღაცა 1000 ტერმინებით შეფუთო უბრალოდ ნადგე და გააკეთო ის რასაც თვლილო ღვთისგან არის სხვათა შორის ერთი კათოლიკი წმინდანის სიტყვები მინდა გავიხსენო არა უშავს რომ კათოლიკია არ გვეგონოს რომ კათოლიკებში ღმერთი არაა და კაი ადამიანები და მოღვაწეები არ არიან და ჭკვიანი და კაი სიტყვის თქმელი აი როგორ მოვიქცე მე როგორ ვითანამშრომლო ღმერთთან და ესეთ ფორმულას იძლევა რომელიც სადაც მე ვიყენებ თქვენ გეტყვით და თუ თქვენთვის იქნება სახარბიელო თქვენს გამოიყენებთ მოკლედ ილოცე ისე რომ ღმერთის გარდა არავინ არ არსებობს და არაფერი ანუ შენ არ არსებობ არავინ ადამიანი არ არსებობს მარტო ღმერთი თუ გიშველის აი შენი ლოცვა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ღმერთზე დამოკიდებული მაგრამ იმოქმედე ისე რომ თითქოს მარტო შენ გააკეთო უნდა ყველაფერი და ვერავინ სხვა ვერავინ ვერსად ვერ დაგეხმარი. აი ეს ორი ფორმულა რომ მთლიანად ღმერთს მიენდო და მთლიანად შენ საქმეს ხელი მოკიდო და მთელი გულით იმუშაკო არის მე მგონი იდეალური ფორმულა რაც ყველას გამოგვადგება ცხოვრებაში. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გილოცავთ და გაიხაროს ჩვენმა ერმა და ბევრ ამეს სხვანაირად შეხედოს.